ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე მტკიცებულებების გამოკვლევა გრძელდება. პროკურატურა დღევანდელ პროცესზე 20 მოწმეს წარმოადგენს. აფგან მუხტარლის მეუღლე აცხადებს, რომ მას უთვალთვალებენ. ლეილა მუსტაფაევა საქმის დაჩქარებულ გამოძიებას ითხოვს. დიდი ოცეულის რიგით მე-12 სამიტი იწყება. მსოფლიო ლიდერები უკვე გერმანიაში იმყოფებიან. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე, სტუდიაში აბაშიძე მუშაობს. პრაღაში დღეს აბაშიძე-კარასინის მორიგი შეხვედრა გაიმართება. 2011 წელს გაფორმებული საბაჟო მონიტორინგის შესახებ შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხის გარდა შეხვედრაზე საქართველოს პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი სოფელ ბერშუეთში საოკუპაციო ხაზის გადმოწევის საკითხსაც დააყენებს. ქეთი ქარდავა განაცობს თემას პრაღიდან. რამდენიმე წუთში დაიწყება პრაღაში სასტუმრო დიპლომატში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის შეხვედრა. რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის მოადგილესთან უკვე რამდენიმე თვეა, რაც ზურაბ აბაშიძე პრაღაში არ გასაუბრებია გრიგორი კარასინს და ამ თვეებში ბევრი საქართველოსთვის მტკივნეული თემა და საკითხი დაგროვდა. განსაკუთრებით დაძაბულ ფონზე ჩაივლის დღევანდელი მოლაპარაკება გორის რაიონის სოფელ ბერშუეთის მიმართულებით საზღვრის აღმნიშვნელი, ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერების უკანონო განთავსება. ადგილობრივებმა დაკარგეს წვდომა სასოფლო-სამეურნეო მიწებზე. საქართველოს მოქალაქეების გატაცების არაერთი ფაქტი, ოკუპირებული ცხინვალის რეგიონიდან ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ვიზიტი ოკუპირებულ აფხაზეთში, ის რაც საერთაშორისო სამართლის ნორმებისა და პრინციპების დარღვევა უგულებელყოფაა ჩვენთვის და ჩვენი ამერიკელი თუ ევროპელი პარტნიორებისთვის, ნორმაა და არ არის საგანგაშო რუსეთისთვის. რამდენიმე დღის წინ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ იმ უწყებამ, რომელსაც დღეს ზურაბ აბაშიძესთან წარმოადგენს გრიგორი კარასინი, გავრცელა განცხადება, სადაც წერია, რომ ის რაც ხდება რეგიონში ძაბავს ვითარებას, არის ფაბრიკაცია და სიცრუე, რასაც საქართველოს წარმომადგენლები ავრცელებენ და არის იმ პოლიტიკური ძალების ინტერესში, ვინც ეწინააღმდეგება საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობების ნორმალიზაციას. როდესაც ეს ფორმატი შეიქმნა 2012 წელს, მაშინ მხარები შეთანხმდნენ, რომ პრაღაში იქნებოდა საუბარი მხოლოდ და მხოლოდ ჰუმანიტარულ საკითხებზე და სავაჭრო ეკონომიკური კავშირების გაღრმავებაზე, თუმცა ზურაბ აბაშიძე ამბობს, რომ ის გვერდს ვერ აუვლის იმ ვითარებას, რასაც აქვს ადგილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე და დღეს ამ თემებზე დაიწყებს საუბარს გრიგორი კარასინთან, ხოლო შემდეგ უკვე საფუძვლიანად განიხილება ეს საკითხები ჟენევის მოლაპარაკებებზე. ჩვენ ველოდებით ზურაბ აბაშიძეს და გრიგორი კარასინთანაც გვექნება შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კითხვა დავსვათ, როდესაც პრაღის ფორმატი მიმდინარეობს, ყოველთვის აქტუალური ხდება ის თუ უნდა გაგრძელდეს თუ არა საერთოდ ეს შეხვედრები. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პრაღაში ზურაბ აბაშიძესა და კარასინის შეხვედრა კონტრპროდუქტიულია. პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი კი ამბობს, რომ აუცილებელია პრაღაში მოლაპარაკებები გაგრძელდეს, საქართველოს ეს არხი რუსეთთან სასაუბროდ შეინარჩუნოს, ვინაიდან დიალოგი აუცილებელია. ქეთი ქარდავა საუბრობდა პრაღიდან. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტი დღეს აფხაზეთში ჩადის. ანატოლი ბიბილოვი ოკუპირებულ სოხუმში რუსეთიდან ჩავა, სადაც გაზპრომის წარმომადგენლობასთან შეხვედრა გამართა და ოკუპირებული ცხინვალის გაზიფიცირებასთან დაკავშირებით სამომავლო თანამშრომლობაზე შეთანხმდა. აფხაზეთში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში დე-ფაქტო ლიდერი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდება, სადაც ორმხრივი თანამშრომლობის საკითხებს განიხილავენ. ბიბილოვის ვიზიტს ეხმაურება ოფიციალური თბილისი მმართველი გუნდი დე-ფაქტო წარმომადგენლების შეხვედრა საქართველოს სუვერენიტეტის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად აფასებ. ეკა ბესელიას განცხადებით, მსგავს ფაქტებზე რეაგირებისთვის ხელისუფლებას სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატს იყენებს, თუმცა ოპონენტები ამ კუთხით მთავრობის უმოქმედობაზე საუბრობენ. ესეთი ვიზიტები, რომელიც პირდაპირ დარღვევა ნებისმიერი საერთაშორისო ვალდებულების შეთანხმების თუ პრინციპის, ჩვენ ასე დროს რეაგირებთ არა მხოლოდ პოლიტიკური შეფასებებით, ჩვენ ინსტრუმენტი არის დიპლომატიური მექანიზმები, საერთაშორისო ფორმატები, ყველა ის ფორუმი, სადაც კი საქართველოს სუვერენიტეტზე და საქართველოს ინტერესებზე შეიძლება იყოს მსჯელობა. ყველაფერი არის ერთი დიდი გეგმის საქართველოს დესუვერენიზაციის ნაწილი. ამ გეგმას სახელმწიფო მთავრობა არ ეწინააღმდეგება. გეგმა რუსეთის არის ის, რომ მაქსიმალურად მოგწყვიტოს ჩვენ მოკავშირეებს, ვის გარეშეც რუსეთს ვერ გავუმკლავდებით და თავისუფალ სამყაროს ერთად გავუმკლავდებით. ამიტომ არის აუცილებელი რომ დღეს
ხალხი მიხვდეს, რომ ეს ქართული ოცნება არის სინამდვილეში რუსული ოცნება. ცოცხალი ანექსიის საკითხის უშიშროების საბჭოს ფორმატში განხილვის საჭიროებას ამ ეტაპზე ვერ ხედავენ მმართველ გუნდში. ფრაქცია ქართული ოცნების ხელმძღვანელი მამუკა მდინარეძე მიიჩნევს, რომ საბჭო ის ადგილი არ არის, სადაც საკითხის განხილვა უნდა მოხდეს. განსხვავებული მოსაზრება აქვთ უმცირესობაში ოპოზიციის წევრები მოუწოდებენ ხელისუფლებას გარდა უშიშროების საბჭოს ხდომაზე საკითხის განხილვისა თემასთან დაკავშირებით ყველა საერთაშორისო ფორმატი გამოიყენონ. უშიშროების საბჭო არ არის ის ადგილი, რომელიც გავსაკითხებს განიხილავს, ეს არის მხოლოდ პოლიტიკური манипуляცია. ახალი ბანერები იქ არ არის დამონტაჟებული, სამწუხაროდ იგივე საზღვრებში ასეთი ბანერები იყო. ხედავთ ოკუპანტების მოქმედებებს იმ საზღვრებში, რომელიც თავის დროზე წინა ხელისუფლებამ გაუპრავა რუსეთს. ძალიან სამწუხაროა, რომ უმრავლესობის წევრები პირად დაპირისპირებას პრეზიდენტთან გადააყოლეს ფაქტობრივად საქვეყნო საქმე. უშიშროების საბჭო არის აუცილებელი, გაფართოება ფორმატისა, სადაც მსჯელობა იქნება სახელმწიფო დონეზე სერიოზული პრობლემების უბრალოდ აუცილებელი. ცოცხალი ოკუპაციის გაგრძელების გამო მესამე სექტორი უშიშროების ან კრიზისების მართვის საბჭოს საგანგებო შეკრებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაციების საკითხთან დაკავშირებით დღეს 4-ის ნახევარზე უშიშროების საბჭოს დივანს შეხვდებიან. ორგანიზაციების სახელმწიფო სამსახურებისგან რუსეთთან მიმართებით ადეკვატურ რეაგირებას ითხოვენ და ხელისუფლებას მოუწოდებენ მათი პოზიცია რუსეთთან დაკავშირებით უფრო მკაფიო გახდეს. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე მტკიცებულებების გამოკვლევა გრძელდება. დღევანდელ პროცესზე პროკურატურა 20 მოწმეს წარადგენს. თევნა ხუბულავა განაცხადებს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. თევნა, კონკრეტულად ვინ დაიკითხებიან დღევანდელს ხდომაზე? მოწმეებს შორის არიან გამომძიებლები, რომლებმაც ჩაატარეს საგამოძიებო მოქმედებები და საპატრიარქოს ოქრომჭედლები. პროკურორები ამბობენ, რომ სწორედ ეს ოქრომჭედლები დაადასტურებენ იმას, რომ ნატრიუმის ციანიდი ოქროს დამუშავებისათვის არ გამოიყენება. თქვენ გახსოვთ, რომ ამას აცხადებდა დაცვის მხარე, ასევე საუბრობდა იმაზე, რომ სწორედ ამისათვის ეძებდა დეკანოზი გიორგი მამალაძე ნატრიუმის ციანიდს შორენა თეთრუაშვილის დავალებით. ასევე წინას ხდომაზე დაიკითხნენ პროფესორ აკადემიკოსები, რომლებმაც ციანიდი ჩაატარეს ქიმიური კვლევა და როგორც ადვოკატები ამბობენ, მათი ჩვენები დადასტურდა ის, რომ ნატრიუმის ციანიდს აქვს ასეთი დანიშნულება. თუმცა დღეს უკვე პროკურორები ამბობენ, რომ მათი წარმოდგენილი მოწმეები საპირისპიროს დაადასტურებენ. დღეს ადვოკატებისათვის გაურკვეველია და გაუგებარია თუ რატომ დააყენეს ეჭქვეშ პროკურორებმა წინას ხდომაზე წარმოდგენილი მათი მოწმეების ჩვენება. დაცვის მხარე აპელირებდა, რომ თითქოს საფრალდე უსჭირდებოდა ნატრიუმის ციანიდი ოქრომჭედლებისთვის და დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაიკითხებიან ოქრომჭედლები, რომლებიც კატეგორიულად გამორიცხავენ როგორც ნატრიუმის, ასევე კალიუმ ციანიდის ოქრომჭედლობაში გამოყენების საკითხს და ისინი კატეგორიულად განმარტავენ, რომ არასდროს არ გამოუყენებიათ არც ერთი ციანიდი ოქრომჭედლობის სასწრაფოდ. აბა ეხლა სხვას ვერაფერს და არაფერს არ ათქმევინებენ, იმიტომ რომ ექსპერტებმა ბრძანეს და საერთოდ კარგად თუ გამოიკვლევენ, რაში გამოიყენება კალიუმ ციანიდი და ნატრიუმ ციანიდი, იქ ძალიან კონკრეტულად არის მითითებული, რომ გამოიყენება ოქრომჭედლობაში, ოქროსთან, ვერცხლთან, სპილენძთან და ეხლა ეს დამოკიდებულია იმ ოქრომჭედელზე, ვინ როგორი ხარისხით და რისთვის იყენებენ. თუ არიან ისეთი ოქრომჭედლები, რომლებიც არ გამოიყენებენ, შემიძლია გითხრათ, რომ იმათ ნამუშევრებს არ უნდა ენდოთ, ჩათვალეთ ნახევარზე მეტი ოქრო არ იქნება, იქნება სპილენძი. 20-ზე მეტი მოწმის დაკითხვა იგეგმება დღევანდელ პროცესზე. სულ ჯამში 108 მოწმიდან უკვე პროკურატურამ დაკითხა 40-ზე მეტი. თუმცა ჯერჯერობით ჩვენ არ მოგვისმენია სასულიერო პირების და დაზარალებულის შორენა თეთრუაშვილის ჩვენება. მადლობთ თევნა ხუბულავა საუბრობდა ღია ეთერში. საქართველოს პრეზიდენტმა ადამიანის გატაცებაში ფულის გამოძალვასა და ხულიგნობაში ბრალდებული 4 შვილის დედა თეა სირაძე შეიწყალა. თეა სირაძემ სასჯელსულების ქალთა დაწესებულება გუშინ დატოვა. 37 წლის ქალს ბრალად ადამიანის გატაცება, ფულის გამოძალვა და ხულიგნობა ედება, თუმცა იგი ამ ბრალდებებს არ ეთანხმება და აცხადებს, რომ ის 5 ინდოელი მამაკაცისგან იცავდა თავს, რის გამოც მათ ფიზიკურად გაუსწორდა. 4 შვილის დედა სასამართლომ 28 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ის სასჯელს 2010 წლიდან იხდიდა.
აფგან მუხტარლის მეუღლე აცხადებს, რომ მას უთვალთვალებენ ლეილა მუსტაფაევა საქმის დაჩქარებულ გამოძიებას ითხოვს. მუხტარლის მეუღლე ფიქრობს, რომ ეს დაკავშირებულია ჟურნალისტის გატაცებასთან და მათ ოპოზიციურ საქმიანობასთან. ადვოკატის განცხადებით, მუხტარლის საქმე მათ ევროპულ სასამართლოს მიმართეს, სადაც საქმე პრიორიტეტულად მიიჩნიეს. იმყოფებოდნენ თბილისის ერთ-ერთ კაფეში, რა დროსაც მათ შენიშნეს უცხო ჩანთა თავიანთ სკამზე. როდესაც ქალბატონმა ლეილამ დაიწყო გარკვევა თუ რა ჩანთა იყო და ვინ იყო მისი პატრონი, მოულოდნელად საშუალო ასაკის მამაკაცმა გამოსტაცა მას ეს ჩანთა ხელიდან და გაიქცა კაფიდან ძალიან უცნაურად. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს დაკავშირებულია აფგან მუხტარლის გატაცების საქმესთან. ჩვენ მუდმივად ვგრძნობთ, რომ გვითვალთვალებენ, როდესაც ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ჩამოვიდა, იმ დღეს დრონით გვითვალთვალებდნენ, რომელიც ყველგან დაგყვებოდა. ჩვენ არ ვიცით ზუსტად ვინ გვითვალთვალებს, მაგრამ ამ ადამიანებს ქართული სამართალდამცავი უწყებები და უსაფრთხოების სამსახური მართავენ. დღეს გახდება ცნობილი, მიანიჭებენ თუ არა დემირელის კოლეჯის მენეჯერს მუსტაფაევა ჩაბუქს ტოლვილის სტატუსს. დაკავებულის ადვოკატი ტოლთა და განსახლების სამინისტროდან საკითხის დადებითად გადაწყვეტას ელის. მუსტაფაევა ჩაბუქის ადვოკატებს სამართლიანი გადაწყვეტილების იმედი აქვთ, ჯერათ, რომ მუსტაფაევა ჩაბუქი მიიღებს ტოლვილის სტატუსს, რომელიც ექსტრადიციის საქმის შეწყვეტის საფუძველი გახდება. ეს მოლოდინი არის სამართლიანი და ეს მოლოდინი არის რომ მუსტაფაევა ჩაბუქი მიიღებს საერთაშორისო დაცვის ერთ-ერთ სახეს, ეს არის ტოლვილის სტატუსი, რომელიც თავისთავად წარმოადგენს ექსტრადიციის საქმის შეწყვეტის საფუძველს. 4000-მდე წერილია შესული სხვადასხვა ქვეყნებიდან საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და მთავარ პროკურატურაში, რომ არ განხორციელდეს ექსტრადირება მუსტაფაევა ჩაბუქისა თურქეთის რესპუბლიკაში, ვინაიდან არსებობს რეალური სათანადოდ დასაბუთებული რისკი, რომელიც პირდაპირ მიუთითებს, რომ მათ ემუქრებათ წამება. საკონსტიტუციო სასამართლოში მოსმენების კანონთან დაკავშირებულ სარჩელებზე გამწესრიგებელი სხდომა განახდა. საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმს დღეს დაგეგმილი აქვს მოწმის სტატუსით შეკითხვები პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელს დაუსვას. დღევანდელი გამწესრიგებელი სხდომა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს არსებობის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი აღმოჩნდა, ხვალაც გაგრძელდება. პარლამენტის მიერ მიღებული ახალი კანონი სახალხო დამცველთან ერთად 326-მა მოქალაქემ გაასაჩივრა. მოსარჩელი მხარე მიიჩნევს, რომ პარლამენტმა უგულვებელყო საკონსტიტუციო სასამართლოს 1 წლის წინადელი გადაწყვეტილება, რომლითაც ანტიკონსტიტუციურად გამოცხადა ის ნორმა, რომელიც ეგრეთ წოდებული მოსმენების გასაღებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ფლობდა. სარჩელების ავტორები აცხადებენ, რომ კანონი ამის შემდეგ მხოლოდ ფორმალურად შეიცვალა, შინაარსობრივად კი იგივე დარჩა. საწინააღმდეგო მოსაზრება აქვს მოპასუხე მხარეს. ჩვენი შიშები და ეჭვები, რომ რეალურად ვერ იქნება ეს ინსტიტუტი დამოუკიდებელი, სათანადო დამოუკიდებელი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო გამყარდა. დღეს აქედან გამომდინარე გვექნება შეკითხები უკვე უშუალოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იმ თვალსაზრისით, რომ კონკრეტულად როგორ ხორციელდება ამ ორ ინსტიტუტს შორის ურთიერთობა. სულს აქვს ყველანაირი კონტროლის მექანიზმი აღნიშნული სააგენტოს მიმართ და აქედან გამომდინარე შეუძლებელია ვისაუბროთ ამ სააგენტოს დამოუკიდებლობის გარანტიებზე და შესაბამისად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ამბობს იმას, რომ მოსმენის ტექნიკური შესაძლებლობა არ უნდა კონდეს გამოძიებით პროფესიულად დაინტერესებულ ორგანოს, ეს მოთხოვნა არ სრულდება. საია შეპესე ნარიყალასთვის მიწის ნაკვეთის საკუთრებაში გადაცემის საკითხის ხელახლა შესწავლას ითხოვს. საქმე ეხება 2008 წელს გორგასლის ქუჩის 3 ნომერში აბანოთუბნისა და მის მიმდებარე ტერიტორიის კერძო მესაკუთრისთვის გადაცემას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ საქმის დეტალები შეისწავლა და ხარვეზები გამოავლინა. კერძოდ, როგორც კვლევაშია ნათქვამი, გასხვისებული ტერიტორია სკვერის ნაწილსაც მოიცავდა, რაც საჯარო სივრცე და კანონმდებლობის მიხედვით ის კერძო საკუთრებაში გადაცემას არ ექვემდებარება. გარდა ამისა, მესაკუთრეს ტერიტორიის მიღების სანაცვლოდ არ გადაუხდია. კვლევაში ნათქვამია, რომ შეპესე ნარიყალასთვის ქონების გადაცემის დამადასტურებელი დოკუმენტის გაბათილების მოთხოვნა საკრებულოში 2016 წელს შევიდა, თუმცა არ დაკმაყოფილდა. საია ასევე პარალელს ავლებს ამავე წელს ზვიად ნაძღაიძის ქონებასთან დაკავშირებულ საქმეზე. საია მოუწოდებს საკრებულს ხელახლა შეისწავლოს როგორც საქმის დეტალები, ისევე არსებული დოკუმენტები და კანონის შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღოს.
შეპოსილ ნარიყალას მაშინდელი კანონმდებლობის და დღევანდელი კანონმდებლობის მოთხოვნების დარღვევით საკუთრებაში უღიარა სახელმწიფომ საჯარო სივრცე, თანაც ისე, რომ არანაირი თანხის გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტი ნარიყალას მიერ ამ ქონების საკუთრებაში მიღების გამო არ არის დაცული და სავარაუდოდ ეს დოკუმენტი არც არსებობს და დიდი ალბათობით ეს თანხა არც არასდროს არ ყოფილა გადახდილი ბიუჯეტის სასარგებლოდ. ჩვენ პარალელს ვავლებრთ ზუსტად ნაზღაიძის საქმესთან, ვინაიდან ნაზღაიძის საქმის შემთხვევაში იქ მოხდა 28-ჯერ უფრო ძვირად ქონების ჩამორთმევა იმ მოტივით, რომ თითქოს და ზუსტად ნაზღაიძეს იქ ის დაზრალებული, სინამდვილეში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ის არ იყო იქით დაზრალებული, იქ არ იყო ჩამორთმევის საფუძველი და პარალელურად ზედაპირზე არის სხვა შემთხვევა, როდესაც საკრებულომ უნდა დაიწყოს პროცედურა ახალი გადაწყვეტილების საფუძველზე, მათ შორის საძალო ამ ქონების უკან დაბრუნების თაობაზე. გოგოხების ოჯახი 14 დღე 38 წლის მანუჩარ გოგოხიას უშედეგოდ ეძებს. ოჯახის ახლობლების განცხადებით დანინაძალდების პოლიციის განყოფილებას მათ რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა ამ დრომდე დაკარგულის მოძებნა ვერ მოხერხდა. ოჯახის ახლობლები და ნათესავები სამართალდამცავ ორგანოებს უმოქმედებაში ადანაშაულებენ და გამოძიების სწორად წარმართვას ითხოვენ. ოჯახის წევრების განცხადებით მანუჩარ გოგოხია 24 ივლისს დაიკარგა. გაუჩინარების შესაძლო ვერსიებზე მათ საუბარი უჭერთ, თუმცა გარკვეული კითხვები აქვს დაკარგულის მეგობართან, რომელიც 24 ივლისს მანუჩარ გოგოხიასთან ერთად იმყოფებოდა. სოფელ ცხარიჭამიდან ჩამოვიდა 24-ში და 24 დღიდან 25 რიცხვში მიმართეთ სამართალდამცავ ორგანოებს და არაფერი რეაგირება არ აქვს. პასუხი აბსოლუტურად არაფერი არ არის. არც გვეუბნებიან გამოძიება მიდის თუ არა ნორმალურად და გვეუბნებიან რომ ვიდეო კამერებს ამოვიღებთ და თუ არის სადმე ვნახავთ, ვიპოვით. მაგრამ 14 დღის განმავლობაში პასუხი არ არის და ჩვენ ვითხოვთ სამართალდამცავ ორგანოებიდან რომ გამოძიება დაიწყოს. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლება სამეწარმეო საქმიანობისთვის სასაქონლო ზედნადების გარეშე ხეტყის მასალის ტრანსპორტირების ორი ფაქტი გამოავლინეს. ამოღებულია ხეტყის მასალა და სატრანსპორტო საშუალებები. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები ხეტყის მასალის წარმომავლობისა და დანაშაულში შესაძლო თანამონაწილე პირების გამოვლენა მხილების მიზნით. ამოღებული იქნა აღნიშნული ხეტყე მასალა და სატრანსპორტო საშუალებები. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები აღნიშნული პროდუქციის წარმომავლობისა და დანაშაულში მონაწილე სხვა პირთა დადგენა მხილების მიზნით. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ესპანეთის სამეფო შინაგან საქმეთა მინისტრს შეხვდა. მინისტრებმა საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის გაღრმავების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და ორი ქვეყნის სამართალდამცავ უწყებებს შორის ურთიერთობის განვითარება განიხილეს. გიორგი მღებრიშვილმა და ხუან იგნასიო ზოიდო ალვარესმა ნაცვალგების პრინციპის საფუძველზე მართვის მოწმობების ურთიერთაღიარების საკითხიც განიხილეს. ესპანეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა ქართველი კოლეგა ოფიციალური ვიზიტით მადრიდში მიიწვია. განვიხილეთ ჩვენს სამართალდამცავ უწყებებს შორის არსებული წარმატებული პარტნიორული ურთიერთობების განვითარების პრიორიტეტული მიმართულებები. ჩვენ ესპანეთში წარგზავნილი ყავს ჩვენი პოლიციის ატაშე, რომლის ჩართულობით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტმა და ესპანეთის ეროვნულმა პოლიციამ ერთობლივად არაერთი წარმატებული ოპერაცია განახორციელა. ჩვენთვის არსებითად მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ და ესპანეთმა გააძლიერონ თანამშრომლობა ორგანიზებული დანაშაულის, ტერორიზმისა და ნარკოტიკებით უკანონო ვაჭრობის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით. ჩვენ ვისაუბრეთ თუ როგორ შეიძლება გავაძლიეროთ საპოლიციო კავშირები ისე, რომ საქართველოსა და ესპანეთის მოქალაქეებისთვის მაქსიმალურად უზრუნველყოთ უსაფრთხო გარემო. რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში სიმონ ხირტლაძის სახელობის ახლად რეაბილიტირებული ონი საჯარო სკოლა გაიხსნა. ღონისძიებას განათლების მინისტრი დაესწრო და პედაგოგებსაც შეხვდა. ონი საჯარო სკოლის თანამედროვე სტანდარტებით სრული რეაბილიტაცია 1000 წლების გამოწვევის ფონდის მიერ ამერიკის მთავრობის გრანტის ფარგლებში გახორციელდა. ახალი სკოლა რამდენიმე დღის წინ ალექსანდრე ჯეჯელავა ცაგერის რაიონშიც გახსნა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ონელ ბავშვებს ექნებათ არაჩვეულებრივი უმაღლესი სტანდარტის სკოლა. ეს სკოლა ისედაც ძალიან კარგი შენობა იყო, ახალი და საინტერესო, თუმცა რეაბილიტაციის შემდეგ აბსოლუტურად სხვა სტანდარტია. ჩვენ ახლა ვფიქრობთ ასევე, რომ დავიწყოთ 32 სკოლის რეაბილიტაცია. ამ ეტაპისთვის დასრულებულია 25 სკოლის რეაბილიტაცია. ხოლო რაც შეეხება ჯამურ რაოდენობას სკოლების, ჩვენ სავარაუდოდ რეაბილიტაციას გავუწევთ 92-მდე საჯარო სკოლას.
თბილისის საჯარო ბაგაბაღებში რეგისტრაცია დღეიდან იწყება. ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ვებგვერდზე ელექტრონული რეგისტრაცია მშობლებს 13 საათიდან შეეძლებათ. თბილისის ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით წელს ბაღებში თავისუფალი ადგილების რაოდენობა გაზრდილია და ეს ციფრი 13,000 აღწევს. პირველ ეტაპზე საიტზე დარეგისტრირების საშუალება მხოლოდ გარკვეული კატეგორიის ოჯახებს ექნებათ, მათ შორის არიან სოციალურად დაუცველი და 2015 წლის სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახები, ხოლო 14 ივლისიდან კი დანარჩენი ბავშვების რეგისტრაციის პროცესი დაიწყება. წელს მე ვფიქრობ, რომ არ იქნება პრობლემა, საიტი და სერვერი არის ძალიან მაღალ დონეზე გამართული. ფსიქოლოგების, ლოგოპედების და სპეცპედაგოგების ინსტიტუტი ჩვენ ძალიან გავაძლიერეთ. 80% ბაღებში ფსიქოლოგი, ლოგოპედი და სპეცპედაგოგი უკვე გვეყოლება სასექტემბროდ, ხოლო წლის ბოლომდე ყველა საბავშვო ბაღში იქნება აღჭურვილი ფსიქოლოგი, ლოგოპედი და სპეცპედაგოგი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმება კერძო სექტორში ამ სახელმწიფო პროექტის ფარგლებში, რომელსაც სოციალური მომსახურების სააგენტო ახორციელებს, ბათუმის ერთ-ერთ სასტუმროში 4 პირი დასაქმდა. ბენეფიციარებს დღეს სააგენტოს დირექტორი შეხვდა და მათ სამუშაო გარემოს გაეცნო. დასაქმებული პირები 4 თვის განმავლობაში ისარგებლებენ სუბსიდირების პროგრამით, რაც სახელმწიფოს მხრიდან ხელფასის 50% დაფარვას გულისხმობს. მათ დარიცხული ხელფასი არ ებეკრებათ. 4 თვიანი ბადის გასვლის შემდეგ დამსაქმებელი ბენეფიციარების უნარების მიხედვით გადაწყვეს განაგრძოს თუ არა მათ სამუშაო ხელშეკრულება. გერმანიის ქალაქ ჰამბურგში დღეს დიდი ოცეულის რიგით მე-12 სამიტი იწყება. მსოფლიო ლიდერები უკვე გერმანიაში იმყოფებიან. საერთაშორისო პოლიტიკაში არსებული გამოწვევები, გლობალური ეკონომიკა და საიმიგრაციო კრიზისი, აფრიკის ქვეყნების განვითარების საკითხები, კლიმატური ცვლილებები და ენერგეტიკა. ეს ის თემები, რასაც მსოფლიო ლიდერები 2 დღის განმავლობაში იმსჯელებენ. მსოფლიო ყურადღება დღეს შეერთებული შტატების და რუსეთის პრეზიდენტების შეხვედრისკენ მიმართული მთავარ განსახილველ საკითხებს შორის სირიის და უკრაინის კრიზისი, ბირთვული პასუხისგებლობა და საერთაშორისო პოლიტიკის სხვა საკითხები იქნება. დიდი ოცეულის სამიტის დაწყებამდე შეხვედრა გამართა შეერთებული შტატების პრეზიდენტმა და გერმანიის კანცლერმა. თეთრი სახლის პრესსამსახურის ინფორმაციით, ლიდერებმა აქტუალური საერთაშორისო საკითხები განიხილეს, მათ შორის უკრაინის კონფლიქტი, კატარის და მისი მეზობელი არაბული ქვეყნების ბოლოდროინდელი დაპირისპირების დეესკალაციის საკითხი და ჩრდილო კორეის ბირთვული განიარაღების თემა. ჯანდაცვის ახალი კანონპროექტის განხილვის ფონზე ამერიკის შეერთებულ შტატებში საზოგადოების პროტესტი გრძელდება. კენტუკის შტატში ჩასულ უმრავლესობის ლიდერს დემონსტრანტები საპროტესტო აქციით დახვდნენ. კანონპროექტის სენატს ამ დრომდე არ დაუმტკიცებია. დოკუმენტში ასთა სხვადასხვაობას იწვევს, რამდენიმე საკითხი, რის შესახებაც არა მხოლოდ დემოკრატი, რესპუბლიკელი სენატორებიც ვერ დახვდებიან. მიჩ მაკონელმა საზოგადოებასთან შეხვედრის დროს განაცხადა, რომ უმოქმედება და პროტესტი საკითხს ვერ გადაჭრეს და გაუქმებული. ობამაკი არის ჯანდაცვის პროგრამა, ახლოს მომავალში ახალი პროგრამით უნდა ჩანაცვლდეს. ახალი პროგრამის ფარგლებში 23 მილიონი ადამიანი დასხების გარეშე დარჩება. უმოქმედობა ალტერნატივა არ არის, ასე ვერაფერს მივახცევთ. გაუქმებული ობამაკი არის პროგრამა, აუცილებლად უნდა ჩავანაცვლოთ. და სამალი არ არის, რომ ეს კანონპროექტი რესპუბლიკელებშიც აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ამერიკის მოქალაქეები დასხების ძალიან კარგ პაკეტს მიიღებენ. კანონპროექტის განხილვა მომავალი ორშაბათისთვის გადაიდო. ჩვენ მანამდე კონსულტაციებს გავდივართ როგორც სპეციალისტებთან, ასევე თეთრ სახლთან. 76 სამართალდამცველი დაშავდა ჰამბურგში დიდი ოცეულის სამიტის წინააღმდეგ მიმდინარე აქციაზე. მშვიდობიანი დემონსტრაცია შეტაკებებში მას შემდეგ გადაიზარდა, რაც მსვლელობას მემარცხენე რადიკალები და ანტიგლობალისტები შეუერთდნენ. საერთო ჯამში საპროტესტო აქციაში მონაწილეობა 12,000 ადამიანმა მიიღო. სამართალდამცველებმა აგრესიულად განწყობილი დემონსტრანტების წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენეს. მექსიკის ერთ-ერთ სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში 2 კრიმინალურ დაჯგუფებას შორის მოხდარ დაპირისპირებას 28 პატიმარი ემსხვერპლა დაღუპულთა უმეტესობას ცივი იარაღით და სხვადასხვა ბაზრის საქმით მიყენებული ჭრილობები აღენიშნება. რამდენიმე პატიმარს კი თავი მოკვეთეს. აკაპულკოში მდებარე ლას-კრუსეს ციხის ადმინისტრაციის განცხადებით არეულობა გვიან ღამით დაიწყო. ფაქტის გახმაურების შემდეგ სასჯელ აღსრულების ტერიტორიასთან პატიმართა ოჯახის წევრები შეიკრიბნენ და ციხის ტერიტორიაზე შეჭრას შეეცადნენ.
ესე საქართველოს ლაგოდეხში ბლუზის ფესტივალზე დღეს მაყურებლის წინაშე გამორჩეული ხმის ტემბრის მქონე ამერიკელი ბლუზის ვარსკვლავი შანა ვოდერსტოუნი წარსდგება. ის საქართველოს გუშინ ეწვია და ქვეყნიდან კონცერტის დასრულების შემდეგ მიემგზავრება. ამერიკელ მომღერალს აკომპანირებას ქართული ბენდი გაუწევს. ლაგოდეხში ყოველ შაბათ-კვირას მიმდინარე პირველ საერთაშორისო ბლუზის ფესტივალმა Blues Fest G 2017 სტარტი 17 ივნის ჩიკაგოს ბლუზ ფესტივალის ჰედლაინერის ჩერენ ლუისის და რუსეთში მოღვაწე ქართველი ბლუზმენის გია ძაგნიძის ბენდის შოუ პროგრამით აიღო. ფესტივალის დანიშნულებას ბლუზის განვითარებისთვის ხელშეწყობა და ტურისტული პოტენციალის გაზრდა წარმოადგენს. Პოზიტიურად ვარ განწყობილი და მოხარული ვარ საქართველოში ყოფნით. პირველად ვეწვიე თქვენს ქვეყანას და პირველად მონაწილეობ ამ ფესტივალში. აღფრთოვანებული ვარ, რადგან მაქვს საქართველოს აღმოჩენის შესაძლებლობა, ველი ქართული ღვინის დაგემოვნებას. მოდით და დაესწარით კონცერტს. ამ ფესტივალის განსაკუთრებული სპეციალური სტუმარია შანა ვოდერსტოუნი, რომელიც ჩამოვიდა, რომელმაც რა ვიცი, ჩამოიტანა მუხტი საოცარი და იქნება ბლუზის დიდი ზეიმი. ჩვენი ბენდები შანა ერთად დღეს გააგიჟებენ მაყურებელს. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 16 საათს დაგიბრუნდებით დროებით. საზოგადოებრივი გეპატიჟებათ ყველას. თბილისი, ლისი, 9 ივლისი. სპორტული რიტმი. ის, რაც გვერდიანებს საზოგადოებრივზე.